მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ჩემი ექიმი, მე მისი წამყვანი მარიამ გოგრიჭიანი გახლავართ. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარია ბატონი იგორ ვანდალეიშვილი, ექიმი, ონკოგინეკოლოგი, ენდოსკოპისტი, ონკოგინეკოლოგიური განყოფილების ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონო იგორ, პირველ რიგში. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და გვესტუმრეთ გადაცემაში. პირველი შეკითხვა მინდა დავიწყო ესეთი ბატონო იგორ, თქვენ წლების განმავლობაში მოღვაწეობით საზღვარგარეთ და მაინტერესებს თქვენი ჩამობრძანების შემდეგ რა ხედვა გაქვთ დღევანდელ მედიცინასთან და ზოგადად ონკოქირურგიასთან დაკავშირებით, რას ეტყოდით მაყურებელს, ანუ რამდენად შეცვლილია სიტუაცია იმის იქეთ, რაც თქვენ წაბრძანდით, ან თუ არის რაიმე სიახლეები. მადლობთ შეკითხვისთვის. ნათელია მთელ სოფლიოში, რომ ონკოლოგიური სამსახური ფუძდება სამ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორზე. ეს არის პირველი ესეთი როგორც ინფორმირება მოსახლეობის სამედიცინო პრობლემატიკაზე, საერთოდ მოსახლეობის მიერ ესე რო ვთქვა, საგამანათლებლო დონე ამ მხრივ ეს პირველია, მეორე არის ის, რომ აუცილებელია და ამაში ალბათ სახელმწიფოს უნდა ქონდეს ძალიან დიდი წვლილი, ჩატარდეს სკრინინგ პროგრამები, ის პროგრამები, რომელიც დაიცავს ძალიან ფართო შრეებს მოსახლეობისას, აღმოაჩენს ამა თუ იმ ონკოლოგიურ პრობლემას და მესამე არის ძალიან მნიშვნელოვანი საფეხური და მესამე ეტაპი ის არის რომ აუცილებლად ეს აღმოჩენილი პაციენტები თავისი ონკოლოგიური ან არაონკოლოგიური ვთქვათ პრობლემით იყოს მოთავსებული მაღალ კვალიფიცირებულ მრავალპროფილიან სტაციონარში, სადაც შეუტარდება თანამედროვე დონის ქირურგიული ან შემდგომი. ანუ ამ წუთას ბატონო იგორ, ამ წუთას არ არის ხო მსგავსი ტიპის სკრინინგები არ ტარდება ონკოქირურგიაში საქართველოში? მე ალბათ ყველაზე სუსტ რკოლად მიმაჩნია ამ ეტაპზე პირველი და მეორე პუნქტები. ანუ სულ არა ვარ საბჭოთა კავშირის ფანატი, მაგრამ ეს სამსახური იყო ბევრად უკეთესად აწყობილი, თქვა საბჭოთა კავშირში მოსახლეობა იყო ბევრად უფრო ინფორმირებული სამედიცინო პრობლემებზე. ჩვენ საუბედუროთ დღეთადღე შეგვიძლია შევხვდეს ესეთი პაციენტი, რომელიც საერთოდ არ არის იმის აზრზე თუ რა ვთქვათ ემუქრება, რისი პრობლემის სიმპტომი შეიძლება იყოს ის, რაც მას აწუხებს ახლა ამ წუთში. ამითი მუდმივად არ არის შეწუხებული, ბუნებრივია ეს პრობლემა მას არ აწუხებს, რაღაც უფრო სხვა დღევანდელი ყოველდღიური პრობლემები არის დღის წესრიგში და ეს საკითხი გადადის მეორე მეათე პლანზე და სამწუხაროდ ჩვენ ხვდებით შემდგომში აი ძალიან ისეთ მიშვებულ ბოლო სტადიაზე დაავადებას, რომელთანაც ბრძოლა არის ძალიან რთული. აი ეს საკითხი მიმაჩნია მე ალბათ პირველ რიგში. მეორე მინდა აღვნიშნო, რომ საბჭოთა კავშირის დროს თქვათ ან სოფლიოში კიდე ეს მძიმე ტვირთი აწევს ამბულატორიულ ქსელს. ანუ საუბარი არის ქალთა კლინიკებზე, ეს არის ამბულატორიებზე, პოლიკლინიკებზე, სადაც მიდის ეს საგამანათლებლო შრომა. პაციენტებს აცნობენ მედიცინის სხვადასხვა აღმოჩენებს, სიახლეებს და ასე შემდეგ, ატარებენ ამ ყოველდღიურ შრომას და პაციენტები არიან ყოველთვის დაკვირვების და ასე ვთქვათ ყურადღების ქვეშ. მესამე ეტაპი საქართველოში შედარებით არის სხვა მსოფლიო კლინიკებთან შედარებით სათანადო დონეზე. მე გულისხმობ იმას, რომ საქართველოში არის შექმნილი მაღალკვალიფიციური ცენტრები, გაუსვა ხაზი იმას, რომ ეს ცენტრები უნდა იყოს მულტიპროფილური, ანუ ქირურგიული ჩარევა არ შეიძლება რომ თუ ლაპარაკობ ჩვენ ონკოლოგიაზე, რომ მხოლოდ ერთი სპეციალისტის მიერ ტარდებოდეს, ანუ აუცილებელია თანამედროვე ოპერაციებში ღებულობდეს მონაწილეობას 2-3, შეიძლება მეტი კიდე სპეციალისტი, ვთქვათ, როგორც ხდება ეს ჩვენს კლინიკაში, იმიტომ რომ კიბომ არ იცის საზღვრები. კიბოსთვის არ არის აბსოლუტურად მნიშვნელოვანი ის, რომ ის გადადის, ვთქვათ, გინეკოლოგიური ორგანოები და გვერდზე მდებარ ორგანოებზე. ჩვენს ოპერაციებში როგორც წესია მონაწილეობს
არსებობს ერთი ან ორი სხვა სახის, სხვა დარგის სპეციალისტი, რაც გვაძლევს წარმატებული ოპერაციების ჩატარების საშუალებას, რაც გვაძლევს იმას, რომ ჩვენ ძალიან ლაღად ვიმუშაოთ ყველანაირ საზღვრებში. ბატონო იგორ, თქვენ ახსენეთ, რომ უნდა იყოს სკრინინგები, ანუ მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, არის სხვადასხვა დაავადებების სკრინინგი, ამ ეტაპზე არ არის, როგორც მივხვდი თქვენი საუბრიდან, ონკოგინეკოლოგიაში სკრინინგი. იქნება ეს პაციენტების ინფორმირება ნაკლებია იმის გამო, რომ არის ეს ყველაფერი თანხებთან დაკავშირებული, ან კუთხით როგორ ხდება? აბსოლუტურად გეთანხმებით, აბსოლუტურად სადიაგნოსტიკო ღონისძიებები ნაკლებად ფინანსდება სახელმწიფოს მხრიდან. ნაწილობრივ ფინანსდება, მაგრამ ძალიან ნაკლებად. მე ვთვლი, რომ ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი არის ის, რომ სახელმწიფო აფინანსებს 50-დან 70%-მდე ონკოლოგიური ყველა სახის მკურნალობას. ეს საუბარი არის არა მარტო ქირურგიულ მკურნალობაზე, ასევე ქიმიოთერაპიაზე, სხიურთერაპიაზე და ასე შემდეგ, მაგრამ რაც შეეხება სადიაგნოსტიკო ღონისძიებებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც მე აღვნიშნე ეტაპი, აქ ეს ტვირთი აწვება თვითონ მოქალაქის ხრებს და რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში ეს საკითხი არ წყდება იმისთვის, რომ დროულად დაისვას დიაგნოზი და იყოს რაღაც დადებითი პროგნოზი მომავალში. მე მინდა აღვნიშნო, რომ დღეთადღე არის ეს მედიცინა ვითარდება ძალიან სწრაფად. დღეთადღე არის ისეთი მეთოდები, რომელიც არის ნაკლებად ჩამრევი, ანუ არსებობს ენდოსკოპიური, ადვილად გადასატანი, ამბულატორიული მეთოდები, როდესაც პაციენტი ერთი დღით კი არა და ორი დღით მოდის რამოდენიმე საათით. არსებობს ძალიან ინფორმაციის მომწოდებელი დიდი მეთოდები, როგორც MRI, მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია, როგორც პოზიტრონული ტომოგრაფია, როგორც კომპიუტერული ტომოგრაფია, არსებობს მცირე ჩარევის ენდოსკოპიური მეთოდები, კერძოდ გინეკოლოგიაში, ეგრეთ წოდებული საოფისო ჰისტეროსკოპია, მაგრამ ისინი ეს მეთოდები და ეს ჩარევები გვაძლევენ უამრავ მასალას. ის გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ მოვასწროთ იმ ეტაპზე დაავადების განვითარებას, დავსვათ დროული დიაგნოზი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვხედოთ სათანადოდ ვხედოთ. გასაგებია, ბატონო იგორ, რა სიახლეებია ამ ეტაპზე ონკოგინეკოლოგიაში, თუ შეგიძლიათ მაყურებელს რომ მოახსენოთ? მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნო ის, რომ ყველა დარგის სამედიცინო სპეციალისტს ესაჭიროება უწყვეტი თანმიმდევრული კვალიფიკაციის ამაღლება მთელი ცხოვრების განმავლობაში. აი ჩვენს კლინიკაში ეს საკითხი დაყენებული არის ძალიან მკაცრად. არც ერთ სპეციალისტს არ აქვს მოდუნების საშუალება. ყველა სპეციალისტი წლის განმავლობაში გადის კვალიფიკაციის ამაღლებას. ძველ ლათინელებს აქვს ნათქვამი non progredi est regredi, ანუ წინსვლა თუ არ არის, ეს არის უკან დახევა. ჩვენი სპეციალისტები სწავლობენ, გადიან კვალიფიკაციის ამაღლებას იტალიაში, საფრანგეთში, რუსეთში. გვაქვს შესანიშნავი კონტაქტები და ეს არის საფუძველი, რა საფუძველზედაც ვითარდება ყველაფერი შემდეგი. ეხლა რაც შეეხება სიახლეებს. კერძოდ მე საუბარი მაქვს ვანდალეიშვილის კვლევით ცენტრზე. ჩვენ გვაქვს ესეთი სიახლეები, როგორც იმუნური ტარგენტული თერაპია, ანუ თერაპია მისდობრივი ანტისხეულებით. ჩვენ გვაქვს ის სიახლე, რომ ჩვენ ეხლა ვნერგავთ ფოტოდინამიურ მკურნალობას. ეს არის ძალიან საინტერესო მეთოდი, რომლის თაობაზე ბოლო შეხვედრა ჩვენ ქონდა სანქტ-პეტერბურგის პროფესორთან, წამყვანი სპეციალისტი არის, რამოდენიმე დღის უკან იყო ჩამოსული. ექიმს შეყავს პაციენტისთვის ან სიმსივნეში, ან სიმსივნის ირგვლივ ფოტოსენსიბილური ხსნარი, რომელიც გროვდება მხოლოდ და მხოლოდ ყველაზე მეტად სიმსივნურ უჯრედებში, ანუ ჩვეულებრივ უჯრედებში რაც გროვდება, მაგრამ ბევრად მეტად ამ სიმსივნურ უჯრედებში და შემდგომში, როდესაც სტარდება დასხივება ლაზერის გარკვეული ზომის ტალღით, ეს სიმსივნე ნადგურდება. ამას აქვს შესანიშნავი ეფექტები. არ შეიძლება ითქვას, რომ ის თუ ეს მეთოდი არის აბსოლუტურად გადამწყვეტი, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ის მეთოდი, რომელმაც თავისი ეფექტურობა გვაჩვენა და ჩვენ ამ მეთოდს ვნერგავთ და გვექნება გამოყენებაში. ამის გარდა დიალექტიკის კანონზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას ესეთი რაღაცა, რომ თუ არ არის შექმნილი სტრუქტურა, ჩვენ ვერც ველოდებით ფუნქციას. აი ჩვენთან თქვათ არის შექმნილი და დიდი ხანია, ათეული წლების განმავლობაში მოღვაწეობს განყოფილება, ბატონი გოჩა შატირიშვილი ხელმძღვანელობს მას, რომელსაც აქვს უშუალოდ გამომუშავებული
ბევრი ახალი მეთოდი. ანუ ეს არის დენდრიტული თერაპია, სპეციალური მომზადებული ასე ვთქვათ უჯრედებით მკურნალობა, აუცილებელი სიმსივნეების ტელემფოციტებით. ეს არის მეთოდი, რომელიც არის აბსოლუტურად ექსკლუზიური და ცოტა ფართედ მინდა ვილაპარაკო ამ მეთოდზე, რომელიც ჩამოყალიბდა ჩვენი თანამემამულის მიერ, ბატონი ბესო სურგულაძის მიერ 80-იანი წლების ბოლოში დასავლეთში, კერძოდ კანადაში, ბატონ ბესოს ჰქონდა შექმნილი სამეცნიერო ჯგუფი. ამ მეთოდის შინაარსი არის ის, რომ პაციენტს დაავადებულ ქსოვილებში და მის ირგვლივ შეყავთ ექიმის მიერ შეყავს ინიექციის სახით სუსპენზია, რომელიც სუსპენზიაშიდაც არის მაგნიტური ნანო ნაწილაკები. ეს ნაწილაკები ვითარდება ზუსტად იმ გზებით, ვრცელდება იმ გზებით, სადაც გადის სიმსივნური უჯრედი. ეს არის ლიმფოკოლექტორები, ლიმფური კვანძები, მან ჩერდება და გვაძლევს ეს იმის საშუალებას, რომ ინტრაოპერაციულად, ანუ ოპერაციის დროს, მაკროსკოპიულად თვალით შევაფასოთ თუ სად არის გავრცელებული სავარაუდო სიმსივნური უჯრედი, ამ ოფხრათ იქ ქირურგიული მეთოდით, მაგრამ ის რომ რჩება დაზიანებულ ქსოვილებში და სავარაუდოდ მათთან ერთად არის ეს თვალით იმ წუთში შემომოწმებელი სიმსივნური ქსოვილები, ჩვენ შეგვიძლია მოვახდინოთ მათზე გავლენა მაგნიტური ველით შექმნილი არის ეს აპარატი, ეს არის აბსოლუტურად კიდევ ერთხელ ხაზგასმით ექსკლუზიური მეთოდი, რომლის ჩანერგვა ახლა ამ წუთში და სრული შეფასება მიდის ჩვენს კლინიკაში და გვაძლევს ძალიან დიდ პერსპექტივებს. და იმედი გვაქვს ძალიან კარგ შედეგებზე. ძალიან კარგი და ძალიან სასიამოვნო სიახლე იქნება ეს მაყურებლისთვისაც დარწმუნებული ვარ. ბატონო იგორ, მაინტერესებს სტატისტიკურად როგორ არის, რამდენად გაზრდილია ან შემცირებულია ონკოგინეკოლოგიური პაციენტების რიცხვი? ყოველთვის არის დაკავშირებული იმ მიზეზებზე, თუ რა მიზეზები იწვევს კერძოდ ონკოგინეკოლოგიურ დაავადებას. რა თქმა უნდა, საერთო ჯამში, აი ზოგადად ბოლო წლების და ათეული წლების განმავლობაში ყველა ონკოლოგიური დაავადება გვანახებს ზრდას. არ არის გამონაკლისი არც ონკოგინეკოლოგია. ჩვენ, როდესაც საუბრობთ ონკოგინეკოლოგიურ დაავადებებზე, გვაქვს საუბარი ძირითადად სამი სახის წამყვან, შეიძლება ითქვას ასე ბჭყალებში დაავადებაზე. ეს არის საშვილოსნოს ყელის ავთვისებიანი სიმსივნე, საშვილოსნოს ღრუს ლორწოვნის ავთვისებიანი სიმსივნე და ძალიან ცუდი და ვერაგი დაავადება არის საკვერცხის ავთვისებიანი სიმსივნე. რაც შეეხება საშვილოსნოს ყელის ავთვისებიან სიმსივნეს, ამ დაავადებას უჭირავს მსოფლიოში ყველა წამყვან ქვეყანაში, დასავლეთის ქვეყნებში ყველგან უჭირავს წამყვანი პოზიცია მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს დაავადება, ამ დაავადების გაჩენის მიზეზი არის პაპილომა ვირუსის ინფექცია, რომელიც გადადის სქესობრივი გზით. ანუ 99 და 9% შემთხვევაში პაპილომა ვირუსი არის ის მიზეზი, ანუ სქესობრივი გზით გადაცემული პაპილომა ვირუსი, რომელიც იწვევს ამ დაავადებას. ამიტომ, როდესაც იცვლება პირობები, როდესაც ხშირი ხდება ეს შემთხვევითი სქესობრივი კონტაქტი, როდესაც ეს კონტაქტი არის დაუცველი დაავადების მიმართ, რა თქმა უნდა, ეს არის ბუმი, არის ამ დაავადების ისეთი საგრძნობო გავრცელება და ჩვენ, რა თქმა უნდა, საქართველოსშიც აი საუბედუროთ წავაწყდით ასეთ ციფრებს. ეს არის წამყვანი, ერთ-ერთი წამყვანი ონკოლოგიური დაავადება ონკოგინეკოლოგიაში და პროცენტულად შეიძლება იყოს საუბარი 35-40% შემთხვევაში სხვა ონკოლოგიურ დაავადებებთან შედარებით ჩვენ ნახულობთ ამ დაავადებას. მეორე ადგილზე დგას საშვილოსნოს ღრუს ლორწოვნის ავთვისებიანი სიმსივნე. ამ შემთხვევაში არის ცნობილი ფაქტორი, ეს ერთ-ერთი მიზეზი არის ჰიპერესტროგენია, ანუ ზოგადად რო ვთქვათ, ის ჰორმონალური დარღვევები, რომელიც ახასიათებს ქალბატონებს პერიკლიმაქტერიულ პერიოდში, ანუ მიახლოება კლიმაქსთან, თვითონ კლიმაქსი და პოსტკლიმაქტერიული პერიოდი, როდესაც გვაქვს საქმე ჰორმონალურ ცვლილებებთან და მაგრამ არსებობს მეორე პათოგენური ჯგუფი, როდესაც ჩვენ ზუსტად არ ვიცით რა მიზეზის გამო უფრო ადრიან ასაკში ვითარდება ეს დაავადება, სხვადასხვა მისი პროგნოზი არის ბევრად უარყოფითი. და მესამე ადგილზე, მაგრამ თავისი მნიშვნელობით პირველ ადგილზედაც დავაყენოთ, იმიტომ რომ ძალიან რთული არის სამკურნალოდ, ძალიან ვერაგი არის ეს დაავადება, ეს არის საკვერცხეების ავთვისებიანი სიმსივნე. ამ დაავადების
გაჩენის პიკი არის ის ასაკი, როდესაც ქალბატონი თვლის, რომ ყველა გინეკოლოგიური პრობლემა არის დარჩენილი წარსულში. ეს რა თქმა უნდა ძალიან ართულებს. პრობლემა არის იმაში კიდე, რომ ვთქვათ თუ ორ ზემო აღნიშნულ დაავადებას ახასიათებს სიმპტომები, ანუ კლინიკური გამოვლენა, საკვარცხლის ავთისებიან სიმსივნებს როგორც წესია მესამე სტადიამდე პაციენტს არ აწუხებს როგორც წესია არაფერი. და ჩვენთან მოდის და ყველგან მსოფლიოში პაციენტი უკვე იმ სტადიაზე მესამე და ეხლა მიღებული არის უკვე მეოთხე სტადიაც, როდესაც არის ძალიან ღრმა წასული ცვლილებები, როდესაც პაციენტს აქვს ასციტი, როდესაც გავრცელება არის მთელ მუცლის ღრუში და ასე შემდეგ, მხოლოდ იმის გამო, რომ ასიმპტომურად ვითარდება ეს დაავადება და კიდე იმის გამო, რომ ბევრმა პაციენტმა მიუხედავად იმისა, რომ ამაზე საუბარი არის ხშირი, ჩვენ ვცდილობთ ყველანაირად რეგიონებშიდაც ჩავატაროთ ლექციები, შევხვდეთ სამედიცინო პერსონალს და ასე შემდეგ ეს გავააქტიუროთ ეს მწვავე პრობლემის გადაწყვეტა. პაციენტი არ არის ინფორმირებული იმაზე, როგორც წესია, რომ ის არის ვთქვათ რისკის ჯგუფში. ყველასთვის უნდა იყოს ნათელი, არსებობს ესეთი ლინჩ სინდრომი 2, ეგრეთ წოდებული, როდესაც მსხვილი ნაწლავის ავთისებიანი სიმსივნე, სარძევე ჯირკვლის და საკვერცხლის ავთისებიანი სიმსივნე თუ პირველი ხარისხის ნათესავებში არის შეხვედრია ვინმეს ეს დაავადება, ის ადამიანი უნდა იყოს ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ პოპულაციასთან შედარებით 10-ჯერ მეტი არის რისკი. უბრალოდ ხალხმა მოსახლეობამ ეს თავის დაცვის მექანიზმი თუ არის რაიმე, აი თქვენ სკრინინგზე საუბრობთ, თუ არის რაიმე, აი მაყურებელს დაინტერესდება ალბათ, რას ურჩევდით თქვენ იმ პოტენციურ პაციენტებს, რომლებიც შეიძლება აღმოჩნდნენ სამწუხაროდ ასეთ სიტუაციაში, რითი შეიძლება თავი დაიცვა მსგავსი დაავადებებისგან? დიახ, რამოდენიმე თეზის გეტყვით, უპირველეს ყოვლისა, თუ არის მითითება, რომ ეს არის შთამომავლობითი მიდრეკილება ამ დაავადების მიმართ და ეს ალბათობა თუ არსებობს, მე გითხარით, აი თქვათ, საკვერცხლების ავთისებიანი სიმსივნის დროს საუბარი არის პირველი ხარისხის ნათესავებზე, ეს არის დედა, დეიდა, შვილი, ბებია, ვთქვათ, თუ იმათ აქვთ ეს დაავადება, ამ ჯგუფის დაავადება, რომელიც მე ჩამოვთვალე, პაციენტმაც უნდა იცოდეს, რომ აუცილებლად წელიწადში ერთხელ მაინც, ან წელიწადში სასურველია ორჯერ მაინც გაიაროს პროფილაქტიკური კვლევა. უნდა იცოდეს პაციენტმა, რომ ის არის ჯგუფის რისკში. უნდა იცოდეს, რომ ეს კვლევა და შემოწმება უნდა იყოს განუყოფელი ნაწილი მაგისტრის ცხოვრების. გარდა ამისა, არსებობს პაციენტები, ვისაც ეს საუბარი იყო ახლა 5-10%-ზე. დანარჩენი 90% არის ის პაციენტები, ვისაც აქვთ მეტი შანსი რომ აღმოჩნდეს ამ რისკ ჯგუფში და არის ირიბი მაჩვენებლები. ვთქვათ, არსებობს ეგეთი ეგრეთ წოდებული ჰიპერესტროგენული მდგომარეობა. ეს გულისხმობს იმას, რომ შეიძლება პაციენტს ჰქონდეს პარალელურად უვითარდებოდეს ესეთი დაავადებები, რის ფონზედაც ამ ავთისებიანი დაავადების განვითარება არის მეტად შესაძლებელი. ვთქვათ, საუბარი არის ენდომეტრის ჰიპერპლაზიებზე, სხვადასხვა სახის, როდესაც ლორწოვანი მსხვილდება, ლორწოვანში, საშუალო ღრუს ლორწოვანში ჩნდება პოლიპები, არის მოცულობით დაავადებებზე საუბარი, ენდომეტრიოზის სხვადასხვა ლოკალიზაციის დაავადებაზე საუბარი, ენდომეტრიოზი შეიძლება იყოს როგორც საკვერცხლებზე, მილებზე და ასე შემდეგ და საუბარი არის ის, როდესაც ვითარდება ჰორმონ დამოკიდებული პროცესი. აი როგორც კი ჩვენ ვხედავთ ჰორმონ დამოკიდებულ პროცესს გინეკოლოგიურ სიტუაციაში, ჩვენ ყოველთვის გვაქვს იმის შიში ონკოლოგიური საფრთხე, რომ აქ არ განვითარდეს ონკოლოგიური დაავადება. ასევე ეს სარძევე ჯირკვლებს, ანუ ეს არის სამიზნე ორგანო ორივე. ბატონო იგორ, რამდენად გაახალგაზრდავდა ეს დაავადება ონკოგინეკოლოგიური? ხმარებაში არის ჰორმონალური ნივთიერებები, როგორც ჩვენ ვიცით, ვინ ამოწმებს ამას და როგორ არის და ეს გაურკვეველი სიტუაცია არის. შეიძლება ჩემი ბევრი კოლეგა არ დამეთანხმოს, მაგრამ არის ესეთი სამეცნიერო სტატიები და იმის ხედვა და იმის შიში, რომ თქვათ, დამხმარე რეპროდუქტოლოგიური ტექნოლოგიების ხმარება, ხშირი ხმარება, ანუ საუბარი არის იმაზე, რომ ჩვენ ხმარობთ სინთეტიკურ პრეპარატებს, სინთეტიკურ ჰორმონებს იმისთვის, რომ ვაწარმოოთ, თქვათ, რამოდენიმე საკვერცხუჯრედი და ასე შემდეგ და ამასაც მნიშვნელობა აქვს. რა თქმა უნდა, მნიშვნელობა აქვს ალბათ იმას, რომ
ეკოლოგიური ფაქტორები მოქმედებს ძალიან უარყოფითად და ეს ჯამში ეს ყველაფერი გვაძლევს დაავადებების ზრდას, გაახალგაზრდოვებას, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს შეხება ისეთ პაციენტებთან, როდესაც 25 წლის ასაკში არის ვთქვათ საკვერცხლების ავტისებიანი სიმსივნე და 30-35 წლის ასაკში მეორე პათოგენიკური ჯგუფის ენდომეტრის ავტისებიანი სიმსივნეების მქონე პაციენტებს. კარგით, ბატონო იგორ, მედიკოსთა ეროვნული დაჯილდოების ცერემონიაზე ბრძანდებით წარდგენილი წლის ექიმის ნომინაციაზე. მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩემი მოღვაწეობა არის შეფასებული ასე მაღლად. ჩემთვის დიდი ბედნიერება არის ნამდვილად, როდესაც მე ჩამოვედი 30 წლის შემდეგ რუსეთში ყოფნის მერე, ჩემ სამშობლოში და მაქვს იმის ბედნიერება, რომ ემსახურო ჩემ ხალხს, ჩემ ქვეყანას, თუ რამე შემეძლება ეხლაც და მომავალშიც რომ ამ სასწორზე დავდო, მე რა თქმა უნდა, ყველანაირ ზალღუნეს გამოვიყენებ, რომ ჩვენი ხალხის კეთილდღეობა მოიმატოს და მოიმატოს. აქვე მინდა გკითხოთ ბატონო იგორ, რას ურჩევდით თქვენს მომავალ კოლეგებს და ზოგადად რას შეცვლიდით თქვენი გადმოსახედიდან ამ ეტაპზე მედიცინაში? ალბათ ბევრ რამეს მე გავიმეორებ იმ ტეზის, რომელიც უკვე მოგახსენეთ. ანუ ექიმის პროფესია გულისხმობს თანმიმდევრულ განუწყვეტელ ზრდას, პროფესიონალურ ზრდას. თუ ეს არ არის ჩანერგილი ადამიანში, სპეციალისტში, ეს დამთავრდება იმ ტუპიკით. ბატონო იგორ, თქვენ ახსენეთ და მე ვიცი თქვენს კლინიკაში როგორც ხდება, მედიკოსები მიდიან კვალიფიკაციის ასამაღლებლად და ეს არის კლინიკის ხელმძღვანელობის ინტერესი. თქვათ რა უნდა ქნას იმ მედიკოსმა, რომელსაც თვითონ არ აქვს ამის საშუალება და ვერ წავა კვალიფიკაციის ასამაღლებლად და არ უშვებს ხელმძღვანელობა ამ შემთხვევაში ალბათ იჩაგრება უკვე. არა, ეს არ არის სწორი მიდგომა. არსებობს მრავალი გზა. ჩვენ სახელმწიფოში შექმნილი არის ამის პირობები. ჩვენი ჯანდაცვის სამინისტრო გამოყოფს რაღაც გრანტებს, რაღაც თანხებს იმ სპეციალისტებისთვის, ვინც არის წარმატებული. ნუ ამის გარდა მე ვერ წარმომიდგენია სიტუაცია, როდესაც ექიმი წარმატებით მოღვაწეობს კლინიკაში და ეს შეუმჩნეველი ხდება ხელმძღვანელებისთვის და მათ ინტერესებში არ არის, რომ ეს ადამიანი არ განვითარდეს. ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი და ასეც ხდება ყველგან. ბატონო იგორ, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ბრძანდებოდით ჩვენი გადაცემის სტუმარი და ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა. მე მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო ბატონი იგორ ვანდალეიშვილი, ონკოგინეკოლოგი, ენდოსკოპისტი, ონკოგინეკოლოგიური განყოფილების ხელმძღვანელი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ბატონო იგორ, ჩვენ მეორე ბლოკით აგიბრუნდებით დროებით. აკნე არის კანის დაავადება, რომელიც შესაძლებელია არ იყოს პირველადი დაავადება. დაგიბრუნდით მეორე ბლოკით და ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარია ქალბატონი ხატია ბედინაშვილი, დერმატოკოსმეტოლოგი. მოგესალმებით ქალბატონო ხატია, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მინდა პირველი შეკითხვა დავიწყოთ ესეთი. რა ფორმის გართულებები გამოიხატება კანზე სეზონურად? მოგესალმებით. უღმესი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. და ვისაუბროთ სეზონური კანის მოვლის. დიახ, ეს არის ალბათ ახლა ყველაზე აქტუალური თემა კანის მოვლა. დიახ, კანის მოვლა ზოგადად ყველა სეზონზე აქტუალურია, მაგრამ სხვადასხვა სპეციფიკით ხდება კანის მოვლა, ზაფხულში სხვა სპეციფიკა აქვს, ზამთარში სხვა. ამდენად ზამთრის მოვლის საშუალებები განსხვავდება ზაფხულის მოვლის საშუალებებისგან. იმისათვის, რომ კანი მოწესრიგებულად გქონდეს, ამიტომ ჯერ კიდევ წლის ცხელ პერიოდში უნდა დავიწყოთ ზრუნვა იმისათვის, რომ ზამთრის სიცივე შეხვდეთ გაჯანსაღებულად და მომზადებული კანის. და ნუ რა არის ამისთვის საჭირო, როგორ ხდება ეს? დიახ, მოვლის პროგრამები არის რამოდენიმე ტიპის, განისაზღვრება კანის ტიპის და ასაკობრივი ჯგუფის მიხედვით. ძირითადი პრობლემა, რაც ზამთრის განმავლობაში წარმოიქმნება, ეს არის სიმშრალე კანის. და ამის პრევენციისთვის გამოიყენება ასაკობრივი და კანის ტიპის მიხედვით განსაზღვრული კოსმეტიკური საშუალებები. გარდა ამისა არის თერაპიული პროცედურები, რომლებიც კეთდება ესთეტიკურ კაბინეტში, ეს არის ინიექციური და აპარატურული კოსმეტოლოგიური ჩარევები. თქვენ ახსენეთ კანის სიმშრალე, რა არის კანის სიმშრალე? მაყურებელს ალბათ საინტერესო იქნება, რომ აუხსნათ და რა იწვევს ზოგადად კანის სიმშრალეს? ძალიან კარგი შეკითხვაა. კანის სიმშრალე ერთ-ერთი აქტუალური დაავადება არ ქვია ამას, ანუ აქტუალური გამოხატულება კანზე, რაც ამ პერიოდში იჩენს თავს, ანუ განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში.
გამომწვევი მიზეზები არის ძალიან ბევრი. პირველი ის, რომ მინერალიზაცია და ვიტამინიზირება ნაკლებად ხდება ჩვენს ორგანიზმში, რაც კარგად აისახება კანზე, ანუ იწყება სიმშრალე, კანის სტრუქტურის გადაგვარება, გარეგნულად ეპიდერმისი ხდება უფრო გარქვავანებული და კარგი სახის კანი კარგავს ელასტიურობას. ლაპარაკი არა მარტო სახის კანზე, არამედ მთელ სხეულზე. ელასტიურობის დაკარგვასთან ერთად ნივთიერებათა ცვლა ირღვევა ზოგადად და კანზე წარმოიქმნება სხვადასხვა პრობლემები. სიმშრალის თავის ასარიდებლად აუცილებელია კანის მუდმივი დატენიანება, გაწმენდის პროცედურები, ეს შესაძლებელია ჩატარდეს კაბინეტში ან სახლის მოვლის ხაზი ეფექტურად შერჩეული იქნას, რაც თავიდან აგვარიდებს სიმშრალის პრობლემებს. გარდა ამისა, ღრმად გამოხატული სიმშრალის შემთხვევაში აუცილებელია კანის დატენიანება ინექციური მეთოდებით, რომელსაც ალბათ სპეციალისტი შეარჩევს თითოეული ასაკობრივ ჯგუფზე და კანის ტიპზე როგორი პრეპარატი თამუშაოს. თუ არის რაიმე მეთოდები, რითაც შეიძლება რომ დავიცვათ კანის სიმშრალისგან? რა თქმა უნდა, წლის ნებისმიერ პერიოდში აუცილებელია დილით კარგი დაბანა სახის და შემდეგ უკვე დამცავი კრემის წასმა, ესეც კრემს, რომელსაც აწერია SPF-ი, ეს არის გამსაზღვრელი ფილტრი, გარემოსა და ქსოვილებთან, ანუ ეპიდერმისის ურთიერთობის და კანის ტიპიდან გამომდინარე SPF-ის ნომერი უნდა იქნას განსაზღვრული. ანუ ეს განისაზღვრება 15-დან 90-მდე. რაც უფრო ღიაა კანი, მით უფრო მაღალი ფილტრი ჭირდება. SPF-ი რომელ კრემსაც აწერია, ეს არის დამცავი, რომელიც ქმნის ბარიერს გარემოსა და კანის აფარველს შორის, ანუ ხელს უშლის იმ დაბინძურებების კანში შეღწევას, რაც გარემოში თითქმის ყოველ წუთს ხდება. გაბატონო ხატია, აუცილებლად მინდა კითხოთ, რახან კანზე ვსაუბრობთ ახლა ჩვენ ძირითადი აქცენტია მშრალ კანზე და ზოგადად კანზე. აკნეზე მინდა შეგეკითხოთ, აი მაყურებლისთვის იქნება საინტერესო გავშიფროთ ეს დაავადება, რა პრობლემაა აკნე კანისთვის და როგორ შეიძლება თავიდან ავირიდოთ და უმკურნალოთ ზოგადად აკნეს. ანუ აკნე არის კანის დაავადება, რომელიც შესაძლებელია არ იყოს პირველადი დაავადება, ანუ მე ვგულისხმობ კანზე, ზედაპირზე წარმოქმნილი. ეს შეიძლება იყოს მეორადი, რომელიც თან ახლავს შინაგანი ორგანოების დისფუნქციას, ანუ კუჭლანძვლავის დაზიანება, დისბაქტერიოზი და ასე შემდეგ. გამოხატულება უკვე ამისი მნიშვნელოვნად აისახება სახეზე, რაც იწვევს მრავლობით გამონაყარს. გამონაყარი არის სხვადასხვა ტიპის და შესაბამისად აკნეც არის სხვადასხვა ტიპის, ანუ შესაძლებელია იყოს მარტივი გამონაყარი, რომელსაც პაციენტი თავდაპირველად ნაკლებ ყურადღებას უთმობს, რომლებიც შემდეგ გადადის რთულ ფაზაში, რომელსაც ეწოდება პაპულარული და პუსტულარული აკნე, რომლის მკურნალობა, რა თქმა უნდა, მოითხოვს ძალიან დიდ ენერგიას, ძალიან დიდ ნებისყოფას და ასევე ხანგრძლივი მკურნალობის პერიოდს. რამდენად ახალგაზრდა პათოლოგიაა, მოდი ესე დავარქვათ აკნე. აკნეს წარმოქმნას არ აქვს ასაკი. ძირითადად უფრო მიმდინარეობა და აგრესიული ფონი გარდატეხის ასაკიდან იწყება, თუმცა შესაძლებელია კლიმაქტერულ პერიოდშიც დაემართოს პაციენტს, ვინაიდან ეს არის ინფექციური დაავადებაც ამავე დროს, შესაძლებელია მისი და ქალბატონო ხატია, ეს არის როგორც ქალბატონების, ასევე მამაკაცების პრობლემაც, ხო? ამაზეც ხაზი რო გაუსვათ, ანუ ეს მხოლოდ ქალბატონებს არ ეხებათ ეს. რა თქმა უნდა, ამას არ აქვს არც ასაკობრივი ზღვარი და არც ციგიტყება გარდატეხის ასაკში, ალბათ ეს რაღაც ჰორმონალური ცვლილებების დისბალანსის და კიდევ არის შინაგანი პრობლემებით გამოწვეული. დისფუნქციის ფონზე. როგორ უნდა გაარჩიოს პაციენტმა, ანუ მოვიდა თქვენთან პაციენტი, რომელსაც აქვს აკნე. რა ხდება შემდეგ? ანუ მოდის პაციენტი გარკვეული გამონაყარით, შემდეგ ხდება დიაგნოზირება, რომელი ტიპის გამონაყარია და ამის შემდეგ ენიშნება მკურნალობა. მკურნალობა არის ინდივიდუალური და გაწერილი თითოეული პაციენტის დაავადების ხარისხიდან გამომდინარე. შესაბამისად, მკურნალობის კურსი მოიცავს ანტიბიოტიკოთერაპიასაც, მოიცავს პლაზმათერაპიასაც, ანუ ინექციურ პროცედურებს გულისხმობ და ასევე გარეგანი მოვლის საშუალებებსაც. დაახლოებით 3 თვე მაინც ჭირდება ანთებითი პირველადი კერების ალაგებას. რაც მნიშვნელოვანია, აკნეს მკურნალობა იმდენად რთული არ არის. მკურნალობის შემდეგ რჩება კანზე ნაწიბურები, ანუ როცა პაციენტი უკვე შედეგს ხედავს და აღარ აქვს გამონაყარი ან ანთებადი ელემენტები, უკვე ნაკლებ ყურადღებას უთმობს პოსტაკნეს მკურნალობას. შედარებით უფრო რთულია პოსტაკნეს მკურნალობა და სახის რელიეფის გაერთიანება, ვიდრე აკნეს მკურნალობა. გვაქვს კიდევ ერთი პრობლემა, ქალბატონებსაც და მამაკაცებსაც, ეს არის თმის ცვენა. თქვენ შემთხვევაში როგორ ხდება ეხლა რა პრევენციებით
მუშაობთ თვისწვენის საწინააღმდეგოდ? თმის ცვენაც ისევე როგორც აკნე გამოწვეულია სხვადასხვა დაავადებებისგან. ანუ პირველი შესაძლებელი იყოს თირეოდული ჰორმონის დისფუნქცია, ამ შემთხვევაში აქტიური თმის ცვენა. შეიძლება იყოს მშობიარობის შემდგომი პერიოდი, ამ შემთხვევაშიც აქტიური ცვენა, ან ანდროგენული თმის ცვენა, ასაკობრივი თმის ცვენა, ანუ უამრავი მიზეზი იწვევს მას. თუმცა მკურნალობის ეტაპები თითქმის თანმიმდევრულია და ერთნაირია. ძალიან კარგი შედეგები გვაქვს პლაზმათერაპიის, PRP თერაპიის და მეზოთერაპიის კუთხით. ამ მხრივ კურსი მოიცავს 3-დან 5 პროცედურამდე, 6 თვის განმავლობაში პაციენტი რეალურ შედეგს ხედავს და ღინღლოვანი თმა გადაიქცევა ტერმინალურ თმად, შემდეგ უკვე ვახერხებთ აი შენარჩუნებას იმისას, რასაც ჩვენ უკურნალეთ. ანუ 3 თვეში ერთხელ ვუკეთებთ განმეორებით პროცედურას, მხოლოდ ერთ პროცედურას. ამითი ჩვენ ვინარჩუნებთ თითოეულ პაციენტის თმის საფარველს და მთლიანად ვაღწევთ თმის ფოლიკულის აღდგენას, თმის სტრუქტურის გაუმჯობესებას და გარდა ამისა, ჩემი თხოვნა იქნება პაციენტების მიმართ, რომ მაინც მაშინ არ უნდა მიაკითხოთ ექიმს, როცა პრობლემის წინაშე დადგებით. თმის ცვენის პროცედურები აუცილებელია ნებისმიერმა ადამიანმა ჩაიტაროს სეზონურად. ერთხელ მაინც ვინაიდან თმის მოვლის საშუალებებიც იმ ხარისხით არ იყიდება ჩვენთან და იშვიათია ისეთი მოვლის საშუალება, რაც თმის გამოჯანმრთელებისთვის არის აუცილებელი თმის სამკურნალოდ, ამიტომ შინაგანად როგორ უნდა მიხვდეს ქალბატონო ხატია პაციენტი, როცა უკვე აქვს თმის ცვენა, ანუ რითი გამოიხატება ეს თქვა ერთი ღერი თმის ჩამოვარდნით თუ აი როდის დგას საშიშროების წინაშე? სეზონური ცვენა მუდმივად ხდება შემოდგომა გაზაფხულის პერიოდზე, ანუ თმის საფარველი მუდმივად ცვივა, მაგრამ საშიშროება ის არის, რომ რაც თმა ცვივა, იმის ადგილზე უნდა მოდიოდეს შედარებით ღინღლოვანი თმა, ანუ უნდა ხდებოდეს განახლება. როცა თმის ცვენა, ანუ ალოპეცია არის ბუდობრივი, არის ანდროგენული, ანუ იმაზე მეტი თმა ცვივა, ვიდრე მოდის, ამ შემთხვევაში უკვე იქ უნდა ჩაერიოს ექიმი და უკურნალობა უნდა დაინიშნოს შესაბამისი, რომ საფარველი შევინარჩუნოს. ანუ მალევე უნდა მიაქციოს პოტენციურმა პაციენტმა ამ შემთხვევაში ამ პრობლემას ყურადღება. ქალბატონო ხატია მედიკოსთა ეროვნული დაჯილდოების ცერემონიაზე ბრძანდებით წარდგენილი წლის ექიმის ნომინაციაზე. რას ნიშნავს თქვენთვის ეს ნომინაცია და ზოგადად თქვენი მოსაზრება აინტერესებს ამ პროექტთან დაკავშირებით? პირველ რიგში უღრმესი მადლობა ორგანიზატორებს ასეთი დაფასებისთვის. ჩემთვის ეს იყო უდიდესი სტიმული იმისათვის, რომ მომავალშიც კიდევ უფრო გავაათმაგო პაციენტებზე ზრუნვა, რაც ისედაც არ მაკლია და ბევრად მიხარია ის მიღწეული შედეგები. ხშირად პაციენტებსაც იმას ვეუბნები, რომ მე უფრო მიხარია თქვენი შედეგი ვიდრე თქვენ. და ანუ ეს ნომინაცია და ეს ჯილდო მე მავალდებულებს კიდევ უფრო მეტად, რომ ვიყო ხალხის სამსახურში. ტრადიციული შეკითხვა. რას ურჩევდით თქვენს მომავალ კოლეგებს? ჩემს მომავალ კოლეგებს ძალიან ისეთ მოგზაურებულ რჩევას მივცემდი. ჩვენ როცა მოღვაწეობა დავიწყეთ ამ სფეროში, ანუ ესთეტიკური მედიცინა არ იყო ისეთი განვითარებული საქართველოში და სულ რამოდენიმე ექიმი მუშაობდით ამ მიმართულებით, მაგრამ ნელ-ნელა უკვე დაიხვეწა, წამოვიდა ევროპული სტანდარტები, პროდუქცია შემოვიდა ევროპიდან და მასტერკლასების თითქმის ტარდება სისტემატიურად და განვითარებას აღწევს თითქმის ყველა თაობის ჩემი კოლეგები. მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაც ყველამ უნდა იცოდეს, რომ პრაქტიკიდან გამომდინარე, თითოეული პროცედურა უნდა დაიგეგმოს აი ჩვენი გარემო პირობებისგან გამომდინარე, ის რაც კავკასიური დაავადებების რისკს მიეკუთვნება, აქედან გამომდინარე და ყოველთვის ვეუბნები ჩემ სტუდენტებსაც, რომ გაითვალისწინეთ რჩევები თქვენი წინამორბედების, გაითვალისწინეთ ის პრაქტიკები და ის მიღწევები, რაც თქვენს წინამორბედებს აქვთ უკვე გამოვლილი და განვითარება გააკეთეთ უკვე ევროპული. ანუ შესაბამისად ძველი ტრადიციული და ახალი ევროპული აუცილებლად ერთმანეთს უნდა შეუთვისონ და კომბინაციაში გამოიყენონ, ექნებათ არაჩვეულებრივი შედეგები ამ შემთხვევაში მკურნალობის. და მე ურჩევდი, რომ ყოველთვის
ჩვენი მიღწევები გქონდეთ გადაშლილ წიგნად, რომ თვითონ იხემძღვანელონ ამით. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ხატია იმისთვის რომ გამონახეთ და ესეთ საინტერესო რჩევები მიეცით პაციენტებს და მაყურებელს. მე შეგახსენებ ჩვენი მეორე ბლოკის სტუმარი იყო ქალბატონი ხატია ბედინაშვილი, ექიმი დერმატოკოსმეტოლოგი. ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია. შევხვდებით ერთი კვირის შემდეგ ერთმანეთს ნახვამდის.